გასულ კვირას ამერიკულმა Vogue-იმ ქართველ ქალმეღვინეებს სტატია მიუძღვნა, სადაც როგორც მათ საქმიანობაზე, ასევე ქართულ ღვინოზეა საუბარი. სამეგრელოში მარტვილში მდებარე საოჯახო მარანი ოდა და მისი შემოქმედიც ერთ-ერთია მათგან, ვინც გამოცემის ყურადღება მიიქცია. როგორც Vogue წერს, მარანში ოდა სტუმრებს ქეთო ნინიძე და მისი მთლიანად ქალებისგან შემდგარი გუნდი მასპინძლობს. გამოცემა განსაკუთრებულ ყურადღებას ბუნებრივი ღვინის წარმოებაზე ამახვილებს და აღნიშნავს, რომ დღეს ნინიძე საქართველოში ნატურალური ღვინის ერთ-ერთი წამყვანი მწარმოებელია. საერთაშორისო მედიამ კითხავს მარანში ღვინის დაგემოვნებასთან ერთად კულინარიულ მასტერკლასებს ურჩევს. სტატიის ავტორი წერს, რომ მეგრული კერძები, მათ შორის ელარჯი და ორგანული ბოსტნეული შესანიშნავად ერწყმის ნინიძის ბუნებრივ ღვინოებს. ხოდა ქეთო ნინიძის ოდაზე და სამეგრელოში Vogue-ის ჟურნალისტის მოგზაურობაზე საუბარს თავად ქეთო ნინიძესთან ერთად შევაჯამებთ. ქეთო, მოგესალმებით, მადლობა თქვენი დროისთვის და გადაცემაში სტუმრობისთვის. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, მხარდაჭერისთვის და სანამ ჩემს რაღაც მიღწევაზე ვისაუბრებ, მინდა ყველა პოლიტპატიმრის მიმართ გამოვხატო სოლიდარობა. კი ბატონო, გიერთდებით ამ განცხადებაში. უპირველესად მინდა კითხოთ, როგორ მოხდა ეს ამბავი, როგორ აღმოჩნდა თქვენთან Vogue-ის გუნდი? ეს რაღაცნაირად ესე არის ხოლმე, რომ რაღაცა პატარა კვლევასავით, მოკვლევასავით ატარებენ, სანამ ჩამოდიან საქართველოს ჟურნალისტები სხვა ქვეყნიდან და ჩვენ ხშირად გვწერენ ხოლმე, მათ შორის ჯესიკა ამ სტატიის ავტორიც, შარშან შეგვეხმიანებენ და შარშანდელი მასალა არის, ასე ვთქვათ, თავად გერმანიაში ცხოვრობს და შემოგთავაზა, რომ რაღაცა დაინტერესება ჩვენი პროექტის მიმართ, მეღვინეობის და რესტორნის მიმართ, იმიტომ რომ ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ და დიდ, ასე ვთქვათ, პატივს სცემენ ამ ქვეყნებში, როგორც გერმანიაში, ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც დაიბეჭდა ეს სტატია. აი პატარა ნიშურ მცირე წარმოებებს ისეთ ადგილებს, სადაც აი მასპინძლობა არის წამყვანი, ესე ვთქვათ. თან გარდა ამისა განსაკუთრებული დაინტერესება იმან გამოიწერა, რომ ჩვენ ვიკვლევთ ძველ მეგრულ მივიწყებულ კერძებს და აღვადგენთ ჩვენს მენიუში და ეს არ არის უმეტესად შესაძლოა გვაქვს ის კერძებიც, რასაც ხალხი ელის ხოლმე, როგორც მეგრული სამზარეულოს საუკეთესო, ასე ვთქვათ, ჰიტებს, მაგრამ გვაქვს ძალიან ბევრი ისეთი რაღაცა, რაც აი არსად არ არის და რა თქმა უნდა, ესეთი პროექტი ყურადღებას იქცევს როგორც ღვინის მიმართულებით, იშვიათი ჯიშები, ისე გასტრონომიის მიმართულებით. კი ბატონო, ჩვენს წინა სტუმართან, რომელიც ასევე ამ სტატიის გმირია, საუბრობდით იმ, ასე ვთქვათ, შედეგზე, რაც უკვე მოუტანა სტატიამ. თქვენ შემთხვევაში თუ დაფიქსირდა უკვე ასეთი შემთხვევები, რაღაც დაინტერესება გამოიწვია მოგწერას? კი, სხვათა შორის, პირველ რიგში ჩვენ რომ გავაზიარეთ სოციალურ მედიაში, ჩვენმა იმპორტიორებმა გააზიარეს, ასე ვთქვათ, სხვა ქვეყნებში და თითოეული ესეთი რაღაცა გავლენიან მედიაში, ესე ყურადღების ფოკუსში მოხვედრა, არის არა მხოლოდ ჩვენთვის მეწარმეებისთვის, არამედ ჩვენი პარტნიორი იმპორტიორებისთვის, რომლებიც საქართველოს ფარგლებს გარეთ მუშაობენ, დიდი მხარდაჭერა და რა თქმა უნდა, რაც მთავარია ქართული ღვინისთვის, როგორც ასე ვთქვათ, ბრენდისთვის რა ქართული ღვინო. ნამდვილად ასეა. ერთ-ერთი კიდევ ერთი ფოკუსი იყო ქართული ღვინოზე. კი ბატონო, ქეთო, ჩვენ ბევრჯერ გვისაუბრია სხვადასხვა მიმართულებით, მათ შორის მდინარე მოვლენებზე, მათ შორის წარმოების ნაწილზე და ასე შემდეგ, თუმცა მინდა სუსუ თავიდან გავიხსენოთ მარანი ოდას ამბების საწყისი. როდის იწყებს მარანი ოდა ოპერირებას, თქვენ თავად საიდან და როდის გაგიჩნდათ იდეა, რომ სტუმარ მასპინძლობის მიმართულებით შეგექმნათ ასეთი კერა, სადაც უამრავი ადამიანი მოიყრიდა თავს და თქვენ კი მეგრულ სტუმარ მასპინძლობას წარმოადგენდით შესაბამისად? ეს 2016 წელს დაიწყო. უბრალოდ 15-ში დავწურეთ ჩემი პირველი ღვინო, რაღაც ექსპერიმენტული ესეთი ღვინო. ძალიან მცირე წარმოება 200 ბოთლი გამოვიდა, მაგრამ აქ არ შემიძლია არ ვახსენო ადამიანი, რომელმაც მე მიმიწვია ღვინის ჟურნალისტიკაში და ვისწავლე ღვინის წერლობა მასთან ერთად, რომელიც სამწუხაროდ წელს გარდაიცვალა, ის იყო მალხაზ ხარბედია და ისევე როგორც ძალიან ბევრი ადამიანი ღვინოში, შთაგონებული იყო მალხაზის მიერ და ასე ვთქვათ, აი უმნიშვნელოვანესი პროექტების ინსპირატორი იყო მალხაზ ხარბედია და მეც ესე ვთქვათ ერთ-ერთი ის ადამიანი ვარ, რომელიც მალხაზმა მოიყვანა ღვინოში 2015 წელს მე როგორც ფილოლოგი, რომელიც წერდა მალხაზ ხარბედიამ შემომთავაზა
ესეთი პროექტი საქართველოს ღვინის კლუბი იწყებდა. ეს ღვინის კლუბი არის ორგანიზაცია, რომელიც ახალი ღვინის ფესტივალს უძღვება ყოველ წელს თბილისში და თავის მხრივ რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი პროცესების დასაბამი იყო ამ ქვეყანაში, ღვინის მოხმარების კულტურის მხრივ თუ ღვინის წარმოების მხრივ. და მალხაზმა შემომთავაზა, რომ იქმნებოდა ღვინის კლუბისა და ღვინის კლუბის ბაზაზე, ღვინის ეროვნული სააგენტოს დახმარებით, ღვინის საინფორმაციო ცენტრი. და შემომთავაზა თანამშრომლობა. მე ამ პერიოდში მართალი რომ გითხრათ, ღვინოსთან დაკავშირებით არანაირი, ასე ვთქვათ, ფონური განათლება ან გამოცდილება არ მქონდა და ძალიან ბევრი რამ ისწავლა, მიწევდა ძალიან მოკლე დროში. მაგრამ ვიყავი ძალიან ენთუზიაზმით გამსჭვალული. და ერთ წელიწადში იმდენად ბევრი რამე ვისწავლე და იმდენად აქტიურად ვიყავი ჩართული რაღაცა ვაკეთებდით ინტერვიუებს, სხვადასხვა პროექტებს, მაგალითად ღვინის დღიურები ძალიან საინტერესო პროექტი იყო და სხვადასხვა მეღვინეები, მევენახეები, სომელიები წერდნენ დღიურებს რთველზე და უშუალოდ გასხლაზე და ასე შემდეგ. ასე ღვინის პორტრეტები და მოკლედ ძალიან ბევრ საინტერესო პროექტები მუშავე და ღვინო რაღაცნაირად ისეთი თემაა, რომ აი რო ჩაერთვები მე რაღაცა კარგი გაგებით, ესე რაღაცა მოწამლული ხარ და პირველად გამიჩნდა სურვილი იმ რთველზე რაღაც უცებ შემთხვევით კარგი ხარისხის ყურძენი გამოჩნდა. ეს იყო სოფელი ბეთლემი სენაკში და საკმაოდ ისე გვიანი იყო, აი ნოემბრის ბოლო, რაღაც სამეგრელოს რთველის კლასიკური პერიოდი და მოკლედ რაღაცა ძალიან მცირე რაოდენობით დავწურე. მაშინ არანაირი წარმოდგენა არ მქონდა, რომ ეს რაღაცა კომერციულ სახეს მიიღებდა, რომ ექსპორტი, რომ ბიზნესი, მე არანაირი გამოცდილება ბიზნესში არ მქონია, ვიყავი რაღაცა სამეცნიერო ორგანიზაციაში, მუშაობდი დიდხანს სკოლებში, მასწავლებლად და მაგრამ ძალიან გამომადგა საბოლოო ჯამში ჩემი განათლება აი ამ წერის, მეტყველების, ლიტერატურის და ასე შემდეგ. და უკვე 2016-ში აი როდესაც ეს პირველი მოსავლის ღვინო ჩამოვასხით, უკვე მაშინ მივხვდით, რომ ძალიან ბევრი ადამიანი არის ამაში დაინტერესებული. იმიტომ რომ აი მაშინ იყო საქართველოს მიმართ ესეთი ბუმი, ძალიან დიდი ინტერესი, განსაკუთრებით აი იშვიათი ჯიშების მიმართ, ისეთი რეგიონების მიმართ, რომელიც უკვე კახეთის მიღმა, იმიტომ რომ კახეთი მეტნაკლებად უკვე გაიგეს რა შესანიშნავი რეგიონია და უკვე რაღაცა სხვა ამის მიღმაც აინტერესებდათ ისეთ ქვეყნებში, სადაც უკვე გაიცნეს რაღაც პირველადი გაცნობა მოხდა ქართული ღვინის და პირველად შეგვეხმიანა ამერიკაში არაჩვეულებრივი იმპორტიორი იყო კრისტარელი, რომელმაც ძალიან ბევრი პატარა მეღვინეობა, ასე ვთქვათ, გზაზე დააყენა საქართველოდან და შემდეგ უკვე ალბათ გერმანია, შემდეგ არ ვიცი, საფრანგეთი, აი როგორ თანმიმდევრობით იყო ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ ეხლა უკვე მე-13 ქვეყანაში გავდივართ პირველად და მათ შორის არ არის რუსეთი და თანდათან აი ესეთ გამოჩნდნენ თავისთავად იმპორტიორებიც და მართალი რომ გითხრათ ჩვენ დიდათ ასეთი მარკეტინგული ეს არ ჩაგვეტარებია, მაგრამ ნატურალურ ღვინოში საბედნიეროდ არიან ადამიანები, რომლებიც ყოველთვის მხარს გიჭერენ. ესეთი ადამიანები ყავდა ჩვენს ქვეყანას საბედნიეროდ, როგორებიც იყვნენ ელის ფეირინგი, რომელიც არის ამერიკელი მწერალი ღვინის, ძალიან გავლენიანი ადამიანი ნატურალურ ღვინოში, ის წერს New York Times-ის სვეტი აქვს, თავისი ბლოგიც აქვს და ქართულ ღვინოზე ცალკე წიგნიც აქვს და ნუ გარდა ამისა კიდევ სხვადასხვა წიგნებში მიმოიხილავს საქართველოს მეღვინეობებს და კარლა კაპალბო გასტრონომიული მწერალი და ფოტოგრაფი, ლიზა გრანიკი, იზაბელ ლეჟერონი, ესენი არიან ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანები, ვინც დიდი გამწევი ძალა იყო, რომ ქართული ღვინო და პირადად ჩვენი მეღვინეობების სახელი გასულიყო საქართველოს ფარგლებს გარეთ და საქართველოში ჩვენ პირადად ძალიან დიდი მხარდაჭერა გაგვიწევთ ჯონ ვურდემანმა, რომელსაც თვითონ აქვს არაჩვეულებრივი ხალხბისტრამლები, ესეთი მარანი და კიდევ ჩვენსავე ძალიან ბევრ მსგავს მეღვინეობას გაუწია მხარდაჭერა და შემდეგ უკვე ასოციაცია ბუნებრივი ღვინო, რომელიც ეხლა ძალიან გავლენიანი, ასე ვთქვათ,
ასოციაცია არის და ერთიანებს 100-ზე მეტ წევრს და უკვე სერიოზულ ღონისძიებებს ატარებენ უკვე საქართველოს ფარგლებს გარეთაც. აი ნოემბერში ტარდება, თუ არ ვცდები, ქარვისფერი საქართველო, Amber Georgia, ესე ქვია ქართული ღვინის გამოფენას და წამით ნიუ-იორკში ტარდება ქართული ღვინის გამოფენა, ქარვისფერი საქართველო. ხო, რამდენად გაიცნეს ბუნებრივი ქართული ღვინო საერთაშორისო ბაზრებზე და რამდენად არის უკვე ცნობიერება, რომ ის მიმართულებაც არის ჩვენს ქვეყანაში განვითარებული? ქართული ღვინო თუ კი აფასებენ, პატივცემენ, უყვართ საერთოდ ბუნებრივი ღვინის სეგმენტი საკმაოდ ესეთია სპეციფიკურია მსოფლიოში, მცირეა, მაგრამ ყველას იცნობს. იმიტომ რომ არ არსებობს, რომ აი მე მაგალითად გერმანიაში რაღაც ბუნებრივ მეღვინეობაში ვესტუმრე და აღმოვაჩინე წიგნი, სადაც ჩემი მეუღლის, რომელსაც ასე მარანი აქვს, ამ წიგნში მისი დიდი ფოტოები იყო დამეშტილი. ანუ ძალიან პატარა სამყაროა. ყველას იცნობს და ეს ადამიანები დადიან ფესტივალებზე და გამოფენებზე საფრანგეთში, იტალიაში, ესპანეთში, საქართველოში. ანუ საქართველოც ზუსტად იმავე დონეზე, იმავე წონით არის წარმოდგენილი აი ამ სამყაროში, როგორც არანაირად, იმიტომ ჩვენ შეიძლება რაღაც საკითხებში, რიგ საკითხებში, არ ვიცი, მეცნიერება იქნება ეს თუ განათლება თუ არ ვიცი, ბევრი სხვა რამ ჩამოუვარდებოდეთ რაღაცა განვითარების საფეხურზე სხვაგან ვიყოთ. სამწუხაროდ, რიგი გარემოებების გამო, ალბათ პირველ რიგში ჩვენი საბჭოთა 70 წლიანი გამოცდილების გამო, მაგრამ მეღვინეობა და ღვინო ის არის, რასაც ჩვენ ფაქტობრივად აქედან წავიდა ევროპაში. თუმცა ამ საკითხში ბევრი გვაქვს სასწავლი, მათ შორის მათგან. ნამდვილად ასეა. სტუმრ-მასპინძლობის მიმართულება როდის ვითარდება უკვე მარანიოდაში? ეს ამის იდეა როდის გაჩნდა? სტუმარ-მასპინძლობის იდეა 2017 წლიდან დაიწყო. ძალიან ასევე მინდა ძალიან ესე ვახსენო დიდი მადლიერებით ადამიანები, ვინც ჩვენ რაღაც იდეა გქონდა, რომელიც არანაირად არ ჩანდა, რომ იყო პერსპექტიული. ეს ის იდეა იყო, რაც დღეს არის ოდაში და რამაც ძალიან დიდი პოპულარობა მოიპოვა უკვე და უბრალოდ მაშინ მეგრული ღვინო და აი ეს ყველაფერი თან ღვინის ტურიზმთან კავშირში ძალიან ბუნდოვან იდეად ჩანდა და სხვათა შორის მახსოვს მაშინ შევიტანეთ აწარმოე საქართველოში პროექტი და ეთყობა უბრალოდ არ ჩანდა ამისი პერსპექტიულობა და არ ვერ მივიღეთ დაფინანსება თუ არ ვცდები ორჯერ გვითხრეს უარი შემდეგ ორჯერ მივიღეთ დაფინანსება აწარმოებს საქართველოშიც და უბრალოდ გამოჩნდნენ ადამიანები ვინც გვითხრეს რომ რაღაცა ფინანსურად ჩვენ გვერდით იქნებოდნენ და რაღაცა გარკვეული შესხი ავიღეთ მათგან, უბრალოდ ყოველგვარი რაღაცა პირობების გარეშე და ეს ადამიანები რო არ ყოფილიყვნენ, არ ვიცი, როდის მოვახერხებდით ჩვენ ამ იდეისთვის ხორჩესხმას, შემდეგ უკვე USAID-ის პროექტის დაფინანსება გქონდა, ზრდა Activity in Georgia იყო ესეთი სამეგრელოს რეგიონში და აი მაშინ დავიწყეთ ჩვენ უკვე კი გქონდა რაღაც პატარა გამოცდილება, მაგრამ აი ინდუსტრიული სამზარეულო სახჭურვილობა შევიძინეთ და უკვე რაღაცა მასშტაბი მივეცით ამ ყველაფერს და ჩვენ სეზონში ესეთი ბაღი გვაქვს, საიდანაც დაკრეფილი პროდუქტებით იქვე ვამზადებთ საჭმელებს და ეს farm to table კონცეფცია ძალიან კარგად ავამუშავეთ, ასე ვთქვათ, ზრდას დახმარებით და ნუ კიდევ სხვადასხვა რაღაც ეხლა ის სერვისები რაც გაქვთ ახლა უკვე ხელმისაწვდომი და რასაც თავაზობთ თითოეულ სტუმარს. ხო, ძირითადად არის ღვინის დეგუსტაცია და სადილი. სადილი გვაქვს როგორც ჩვენ მუშაობთ როგორც აი წინასწარ დაჯავშნილ სეტ მენიუებით, ასევე მუშაობთ ჩვეულებრივ როგორც რესტორანი შეუძლია ადამიანს შემოვიდეს და პირდაპირ ადგილზე შეუკვეთოს საბედნიეროდ აი ამისი შესაძლებლობა, იმიტომ ჩვენ წლები ვმუშაობდით ისე, რომ უბრალოდ აი ესე მუდმივად გახსნე მდგომარეობაში ვერ ვიყავით რაღაც რესურსების სიმწირის გამო და აი ამ ამერიკის მთავრობის დახმარებამ, ასე ვთქვათ, ეს შესაძლებლობა მოგვცა. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ადამიანი არის დაინტერესებული ღვინის ტურით. რომელსაც ვენახის და მარნის ტურით, რომელსაც ასე ვატარებთ ხოლმე ჩვენს ვენახში, რომელიც ეზოშია და მარანში და ვსაუბრობთ
სამეგრელოს მევენახეობა მეღვინეობის ისტორიაზე, რომელზეც თვით საქართველოს მოქალაქეებმაც კი ძალიან ცოტა იციან და თვით მეგრელებმაც სხვათა შორის ძალიან ხშირად ყოლი ადამიანები სამეგრელოდან წარმოშობით, რომლებიც ამბობენ, რომ აი ჩვენთან რაღაცა რომ მოუყვებით ამ ამბავს, ძალიან უკვირთ, რომ აი ეს საერთოდ არ ვიცოდით ეს ამბები და რომ მაგალითად სამეგრელოში ვაზის 60-მდე ჯიში იყო და დღეს სამწუხაროდ მხოლოდ ერთი არის ინდუსტრიულ პრაქტიკაში, მაგრამ იმედია, რომ რაღაცა იქნება ამის შესაძლებლობა, რომ გავაშენოთ იშვიათი ჯიშების ვენახები და ხო, ეს პატარა ვენახებიც გვაქვს, სადაც რამდენიმე იშვიათი ჯიში გვაქვს და ესეც ძალიან საინტერესოა ხოლმე მათთვის, მაგრამ საერთო ჯამში აი ის, რომ ხურმის ხეზე იზრდებოდა ოჯალეში, თავისთავად ოჯალეშის ისტორია და ძალიან ბევრი საინტერესო ფაქტია, რაც აი მეგრული ღვინის ისტორიას კიდევ დამატებით ხიბლს წენს. და ბევრმა არ იცის. ძალიან ცოტა ადამიანმა იცის, ძალიან ცოტა. შესაძლოა. კეთო, მინდა გეგმებით კითხო, თუმცა გეგმებამდე მინდა კითხო, ზოგადად როგორ ვითარდება მევენახეობა ქალების ჭრილში? რამდენად ჩდებიან ქალი მეღვინეები? იმიტომ რომ სტატიაში სწორედ აქცენტი იყო ამ ნაწილზე, რომ აი ქალებიც საქართველოსდან აწარმოებენ ღვინოს და ქმნიან ხარისხიან პროდუქტს. ეს ტენდენცია რამდენად წარმოვიდა ქალი მეღვინეების? კი 2019 წელს მე გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის დაფინანსებით გამოვეცი წიგნი ქალები ქართული ღვინის ბიზნესში ნელი დუღილი. და მაშინ შეიძლება ითქვას, რომ აი ძალიან ცოტანი ვიყავით და ყველას ვიცნობდით. ქალები, მათ შორის ეს იყო პატარა ნატურალური თუ არანატურალური მეღვინეობები, მაგრამ ასევე დაუშვათ აი დიდ მეღვინეობებში მომუშავე ქალები მეღვინეების პოზიციაზე. ნუ მაშინ რაღაც პატარა კვლევასავით ჩავატარე და გამოიკვეთა, რომ მაგალითად დიდ მეღვინეობებში ცოტა არ იყოს ეგეთი შთაბეჭდილება მრჩება, რომ მაშინ ასე იყო, რომ გარკვეული შუშის ჭერი არსებობს, შესაძლოა უფრო მეტად ლაბორატორიის ხელმძღვანელები იყვნენ ქალები, ვინც ასე ვთქვათ, აი პრაქტიკულ საქმეს უძღვებიან და ყველაზე მნიშვნელოვანი პოზიცია, მაგრამ დირექტორები და აღმასრულებლები მაინც უფრო კაცები არიან. იყვნენ ყოველ შემთხვევაში 2019 წელს ასე იყო. და აი ეს პატარა მცირე ნიშური წარმოება რაღაცა ის სეგმენტი აღმოჩნდა და სხვათა შორის მოვიკვირე რომ სოფლიოშიც ესეა. აი ღვინის ექსპერტი ჯენსის რობინსონიც იმავეზე ლაპარაკობს, რომ აი პატარა პროექტებში თითქოს უფრო იპოვეს ქალებმა თავიანთი თავები, ჯერ ალბათ პატარა მასშტაბებთან შეჭიდებით და ნაკლებად არის რაღაცა ეს ბარიერები, თუმცა მაინც საქართველოს მაინც მით უმეტეს ღვინის ასე ვთქვათ კულტურაში უფრო ესეთია პატრიარქალური გარკვეულ საკითხებში. თუმცა ვერ ვიტყოდი რომ ყველაფერში, იმიტომ რომ მე ძალიან ბევრი ისეთი მეგობარი მყავდა, გამოცდილი მევენახეები, მეღვინეები, რომლებიც აი უპრობლემოდ მიზიარებდნენ. მათ შორის იაგო თქვენთან არის ხოლმე ხშირად ძალიან ჩემი ასე ვთქვათ ის ადამიანია, რომელსაც შემიძლია ყოველთვის მიუმართო და უპრობლემოდ და უზარებლად გამიზიარებს თავის ნებისმიერ გამოცდილებას. რამაზ ნიკოლაძე და რა ვიცი, ბევრი ადამიანი ვისთვისაც სხვადასხვა დროს მიმართავს და არ ვიცი, ამ ხრივ მე დაუშვა დაბრკოლება არ მქონია. თუმცა აი რაღაცნაირად მაინც სადღაც დალექილია, ხოლმე ვინც უშუალოდ არ იცის პრაქტიკაში როგორ ხდება ეს ყველაფერი. აი მათ შორის რაღაც კარგი ნაცნობების მეგობრების წრეებშიც ხშირად გონიათ, რომ მაგალითად ქალების ღვინოს რეალურად მაინც კაცები აკეთებენ. და ქალები რაღაცა ცოტა უფრო მარკეტინგული, ასე ვთქვათ, საკმაგი ვარ ამ ყველაფრის. მაგრამ ეს დამოკიდებულებაც ნელ-ნელა იცვლება და დარწმუნებულია, რომ მალე შეიცვლა. აუცილებლად. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. კეთო წარმატებები ყველა მიმართულებით მოკლედ და გვიხარია ხოლმე თქვენი სტუმრობა განსაკუთრებით. მადლობა თქვენ მხარდაჭერისთვის. მადლობა კიდევ ერთხელ კეთო ნინიძე, საოჯახო მარანიოდას დამფუძნებელი სტუმრობდა გადაცემაში.